ყოველდღურად დავდივართ ბაზარში და ყიდულობთ უამრავ პროდუქტს, თუმცა ყოველთვის არ არის დაცული ამ პროდუქტების შენახვისა და რეალიზაციის წესები. ამ ეთერიდან სურსათი უნებლობაზე და მის სხვადასხვა ასპექტზე არერთხელ გვისაუბრია. ამჯერად ჩვენს ობიექტივში სუნელები და მათი რეალიზაციის საკითხი მოხვდა. ეკატერინე ბურკაძე სურსათის უნებლობის ექსპერტი შემოგვიერთდება და მასთან ერთად მიმოვიხილავთ თუ რა მდგომარეობა მაგათ ჩვენ ქალაქში და არა მარტო ქალაქში, სახელმწიფოში ამ მიმართულებით. მოგესალმებით ეკატერინე, როგორ გესმით ჩვენი ხმა? კარგად მესმის, მოგესალმებით. თემაზე საუბარი რომ დავიწყოთ, საინტერესო და მიმოვიხილოთ ზოგადად ჩვენს ბაზარზე არსებული მდგომარეობა, რა წესები თუნდა იყოს დაცული, ასე ვთქვათ, სუნელები და სანელებლების როგორც წარმოება, ასევე რეალიზება და რამდენად ვიცავთ ამ წესებს. ძალიან აქტუალური საკითხია და კვირას ვიყავი ბათუმში თქვენთან. ზუსტად აგრავე ბაზარში მოვხვდი და თვალში მოვხვდა ესე კონტროლად გაყიდული სუნელი. ეს თემა დაიწყო კარგახანია, ჯერ კიდევ 2015 წელს ნიუ-იორკის ჯანდაცვის დეპარტამენტმა გამოაგზავნა სპეციალური წერილი. ჯერ ერთი ადგილზე გააფრთხილა ქართველები, რომ გაეკონტროლებინათ რას მიირთმევენ და განსაკუთრებით სუნელი, რომელიც საქართველოდან ჰქონდათ ჩატანილი, მათთვის იყოს გაფრთხილება, რადგან ზუსტად საქართველოდან ჩასულ ბავშვებს ან იქ დაბადებულ ბავშვებს, რომელთა მშობლებიც ქართველები იყვნენ, ძალიან მაღალი რამდენიმე ათეულჯერ მეტი ტყვია დაუფიქსირდათ სისხლში, რაც საგანგაშო არის. და ეს წერილი ასევე გამოიგზავნა საქართველოში, მაგრამ სამწუხაროდ რამდენიმე წლის განმავლობაში მასზე არანაირი რეაგირება არ მომხდარა. მხოლოდ 2017 წელს, როდესაც ფართო გაშუქება მოყვა, თავისუფლების ხმამ გააშუქა, სოციალურ ქსელში გაშუქდა და არაერთი სიუჟეტი გაკეთდა ამაზე, ანუ რეალურად სოციალური წნეხის ზეგავლებით გააქტიურდნენ მაკონტროლებელი ორგანოებიც და 2018 წლის 7 თებერვალს გამოიცა სპეციალური დადგენილება ნომერი 73, მთავრობის დადგენილება, სუნელებით ვაჭრობის სპეციალური წესი შეიქმნა. და ამ წესის თანახმად აიგრძალა ფიზიკური პირების მიერ სუნელების გაყიდვა, მხოლოდ ინდმე წარმეებს მიეცათ ამის უფლება. სუნელები უნდაყოფილიყო აუცილებლად შეფუთული და ეტიკეტირებული. ეს ეხმარება მაკონტროლებელს, რომ მიკვლევადობა დაადგინოს, ანუ ზუსტად დაადგინოს წარმოშობა სუნელის. და ეტიკეტირება უნდა ყოფილიყო ეროვნული კანონმდებლობის მიხედვით. ან უშუალოდ მომხმარებლის თვალწინ, ასე ვთქვათ, მთლიანი პროდუქტი უნდა დაბქულიყო, რათა დაინახა მომხმარებელს რა პროდუქტი მიაქვს სახლში და ეს, ასე ვთქვათ, ხელს შეუშლიდა ფალსიფიკაციას. შესაბამისად გაიცა მითითებები, ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს მიეცათ მითითებები, რომ აღეკვეთათ და განეხორციელებინათ ამ თავრობის დადგენილების შესრულება და აღსრულება. ხალბატონ ეკატერინე, თქვენ ახსენეთ ეს 2017 წლის დადგენილება 7 თებერვალი. დიახ. თუმცა დღესაც ხვდება მსგავსი ფაქტები ბაზარში და რა არის მთავარი პრობლემა? ანუ შესრულება, აღსრულებაშია პრობლემა თუ სად უნდა ვეძიოთ, ასე ვთქვათ, მთავარ საკითხიდან გადახრას? აღსრულება, როგორც ბევრი სხვა კანონი, ბევრი კარგი კანონი გვაქვს ქვეყანაში, უბრალოდ აღსრულების სერიოზული პრობლემა გვაქვს სამწუხაროდ და აღსრულების პრობლემა მხოლოდ აღმასრულებელი ხელისუფლების ბრალი შეიძლება არ იყოს. ყველა დაინტერესებული მხარეს ცოდავთ ამაში, მათ შორის მომხმარებლები, მათ შორის ბიზნეს ოპერატორები, რომლებიც ამას ყიდიან და მაკონტროლებელიც, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ იგივე ნიუ-იორკის ჯანდაცვის დეპარტამენტის მიერ გამოგზავნილ რეკომენდაციაში პირდაპირ წერია, რომ მაკონტროლებელმა შესაბამის მაუწყებლებმა რუტინულად, ანუ მუდმივად უნდა მოახდინოს მოსახლეობის ინფორმირებულობა და ამ პრობლემის აქტუალობაზე საუბარი. ანუ მაგალითად რუტინულად ჩვენ ხედავთ სიგარეტ ის აგზავნასთან დაკავშირებით გაფრთხილებას, ხო? პირდაპირ ნებისმიერი ფილმის პურობის წინ ჩვენ ხედავთ ამ ინფორმაციას. შეიძლება აი ეს ყველა ფილმის და ყველა მოვლენის და გადაცემის წინ და ბოლოში არ იყოს ეს გაფრთხილება, მაგრამ
საკმაოდ ხშირი ინტენსიური შეხსენება უნდა მოხდეს მოსახლეობისთვის, რომ მათ ყურადღება მიაქციონ, რას მიირთმევენ და ეს მარტო სუნელს არ ეხება, პრინციპში ზოგადად სურსათის უნებლობაზე ცნობიერების ამაღლება უნდა ხდებოდეს ყოველდღიურად. ტყვია არ არის მხოლოდ სუნელში, სამწუხაროდ, ტყვია შეიძლება აღმოჩნდეს და აღმოჩენილა სააგენტოს მიერ სხვადასხვა სახელმწიფო კონტროლის ფარგლებში განხორციელებული ანალიზების პირობებში, რძეშიც, ხორცშიც და სხვა პროდუქტებშიც, მათ შორის წვანილშიც და ასე შემდეგ. ანუ ამაზე მუდმივად უნდა ხდებოდეს შეხსენება, რომ მოსახლეობამ არ იყიდოს უკონტროლო ადგილას, არ იყიდოს ქუჩაში. აი დღეს ყოველდღიურად რას ვხედავთ მაგალითად, რომ საზამთრო იყიდება ნებისმიერ საქართველოს ნებისმიერ ქალაქში, ნებისმიერ გზატკეცილზე იყიდება უამრავი ხილი და ბოსტნეული, ხო, ბაღჩეულობები მათ შორის. Da ეს გარევაჭრობა არ ეკუთვნის სურსათის ეროვნულ სააგენტოს საკონტროლებლად, წესით ამის აღკვეთას უნდა აკეთებდეს პოლიცია და ადგილობრივი მუნიციპალიტეტი. სააგენტოს რაც შეუძლია რომ გააკეთოს არის ის, რომ გაატაროს ქმედითი ღონისძიებები, შეხვედრები მუნიციპალიტეტების ხელმძღვანელობასთან, შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, პოლიციასთან და აუხსნას მათ იმ პასუხისგებელ პირებს, თუ რა რისკის წინაშე დგას მოსახლეობა, როდესაც აი ესეთი უკონტროლო ვაჭრობა არის ქუჩაში. ქალბატონ ეკატერინე, ჩვენ საუბრობდით ტყვიაზე და ტყვია არ არის მართლა ისეთი მხოლოდ ერთი პრობლემა სუნელების ვაჭრობასთან დაკავშირებით, თუმცა ყურადღება მიიქცია სწორედ ტყვიის საგანგაშო სტატისტიკამ, რომელიც ჩვენ არ ვიპოვია, ის ამერიკელმა პარტნიორებმა მოგვაწოდეს. ამის შემდგომ იყო მათ შორის ლორა თორნტონის NDI-ის საქართველოს ოფისის დირექტორის განცხადება, რომ მასაც აღმოაჩნდა ტყვიის შემცველობა ნორმაზე მაღალი და სწორედ ასე მოხდა ყურადღების მიქცევა ამ პრობლემისადმი. მაგრამ გარდა იმისა, რომ რეალიზება ხდება, რა ვიცით იმის შესახებ, სად მზადდება და რამდენად დაცული არის დამზადების დროს ის პირობები, რომლებიც იყოს დაცული? აი წარმოშობის შესახებ ვიცით რაიმე, ეს დაუშვათ შეფუთა ცელოფანში და თავი მოუკოჭა, ასე გლეხურად რო თქვა, თავი მოუკოჭა შეიძლება ცელოფანს და მტვერი აღარ ეყრება, მაგრამ რა ვიცით მანამდე სადაწარმოა, სად შეინახა, სად დაასაწყობა და ახლა კი არ ეყრება მტვერი, მაგრამ რამდენად უნებელი არის ამის შესახებ ინფორმაცია, როგორ უნდა გავიგოთ, რა კეთდება ამისთვის, რომ ეს ვიცოდეთ? ამას კიდევ მოყვა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია. 1578 ბავშვის სისხლის შემოწმდა მთელი საქართველოს მასშტაბით და საგანგაშო შედეგები დაიდო. 56%-ზე მეტ ბავშვში აღმოჩნდა დასაშვებ ზღვარზე მეტი ტყვიის შემცველობა და სხვათა შორის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელი აღმოჩნდა აჭარაში და გურიაში. და უცნაურად თბილისში მხოლოდ 20%. ანუ დიახ, თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ, რომ მხოლოდ ბოლოში გაყიდვა. ქალბატონ ეკატერინე, ხმა დაიკარგა თქვენი? სამწუხაროდ ხმა არ გვესმის, თუ შეიძლება რომ. აი გესმით ჩვენ, ქალბატონ ეკატერინე? გესმით ჩვენ? ტექნიკური ხარვეზია, პროდიუსერებს ვთხოვრო გამოასწორონ. ჩვენ პრინციპში შეგვიძლია სანამ ხარვეზი გამოსწორდება მანამდე გავაგრძელოთ ეს თემა. ჩვენი ჟურნალისტის ლევან დელაძის და ჩვენი პროდიუსერის კოჩა კვაჭაძის გადაღებული კადრები გადიოდა ამ ინტერვიუს პარალელურად, სადაც ჩანს რა პირობებში ხდება გაყიდვა, რეალიზება უცხო სუნელების მაღაზიებში და ბაზრებში. გესმის ჩვენი ქალბატონი ეკატერინე? დიახ, მესმის. შეგიძლიათ გააგრძელოთ საუბრად, ბოლო რამდენიმე წინადადება არისმოდა და დავაბრუნდები იმას, რომ ბოლო ეტაპზე, გაყიდვის ეტაპზე კონტროლი ხანდახან, თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ, არის ძალიან გვიანი და აქ უკვე კონტროლი ყველგან ყოველთვის ვერ იგებ და ყოველთვის იმის ვერ აიღებ. ამიტომ როგორც ნებისმიერ სხვა სურსათთან დაკავშირებით, კონტროლი უნდა იყოს მთელი სასურსათო ჯაჭვის გასწრივ, ფერმიდან სუფრამდე. ანუ პირველადი წარმოების კონტროლი, სად მოხდა ამნებლეულის მიძიება, როგორ მოხდა მოყვანა. საქართველოში მოყვანილია ეს მწვანილი წიწაკა თუ სხვა რამ, თუ შემოტანილია, აქედან უნდა დაიწყოს აუცილებლად კონტროლი. მოყვანისას როგორი წყლით მოირწყა, როგორი ნიადაგზე გაიზარდა, როგორი მცენარეთა დაცვის საშუალებები გამოიყენა ფერმერმა, გლეხმა, ეს ძალიან დიდ გავლენას ახდენს
საბოლოო პროდუქტი აღმოჩენებს. შეიძლება ამ პირველად წარმოების კონტროლი ამყოფანში საერთოდ არ ხდება, ანუ არავის გლეხს სახში არავინ უკაკუნებს, არც ფერმერს, არც რეგისტრაციას ქონს. რაც უნდა დიდი რაოდენობით მოყავდეს მწვანილი ან ციტაკან ამის ხარისგან ცუნელები მზადდება და ის აბსოლუტურად უკონტროლო დაბარებს ამ ნედლეულს გადამამუშავებელ საწარმოს. გადამამუშავებელ საწარმოს ზონებზე უკვე მეტნაკლებად გვაქვს კანონმდებლობის ვალდებულება, რომ ის იყოს რეგისტრირებული ბიზნეს ოპერატორი, იმ მეწარმე იქნება თუ შპს თუ რამე სხვა ფორმით, უნდა იყოს აუცილებლად რეგისტრირებული ბიზნეს ოპერატორი და მასზე უკვე ხორციელდება სახელმწიფო კონტროლი, მაგრამ მხოლოდ ზოგად ჰიგიენასთან დაკავშირებით, ანუ რამდენად არის ზოგადი ჰიგიენის წესები დაცული და პერიოდულად აკეთებენ ლაბორატორიულ ანალიზს და კვლევას. აქვს კვლევადობა ნედლეული საიდანაა და საბოლოო პროდუქტის კვლევას, მაგრამ სრული სასურსათო ჯაჭვი ფერმიდან სუფრამდე არ არის დაკონტროლებული და სამწუხაროდ კიდევ ძალიან დიდხანს იქნება ეს პრობლემა აქტუალური და ასევე არ არის დაკონტროლებული, როგორც გითხარით, გარე ვაჭრობა. და ეს რატომღაც ისეთ ხასიათს იღებს ხოლმე საარჩევნოდ ვაძლევთებას, რაღაც დღესასწაულებზე ვაძლევთებას, რომ უკონტროლოს ბაყიდან, მერე უცებ გახსენდება ისევ, რომ უნი კონტროლის საჭიროა და ალაბუმას ვაკეთებ. ანუ მიდგომა უნდა იყოს მდგრადი, მიდგომა უნდა იყოს თანმიმდევრული და მიდგომა უნდა იყოს რისკი უნდა იყოს შეფასებული ყველა სასურსათო ჯაჭვის ქართული ნედლეული წარმოებიდან პირველადი წარმოებიდან წებული საბოლოო პროდუქტის კონტროლით დასრულებული და თუ გვინდა ევროპა, ის პრინციპები, რომელიც ევროპას აქვს ფერმიდან სუფრამდე კონტროლის და ბიზნეს ოპერატორის თვითკონტროლის სისტემა, შეუძლებელია მაკონტროლებელი მიხვიდე და ჯოხით უკაკუნო ყოველ ჯერზე, ამის რესურსი ნამდვილად არ გვაქვს. ამიტომ ევროპაში არის ესეთი პრინციპი, საფრთხის ანალიზის და კრიტიკული საკონტროლო წერტილების სისტემის პრინციპები, რომელიც სავალდებულოა ნებისმიერი ტიპის ბიზნეს ოპერატორისათვის. სამწუხაროდ საქართველოში ეს სავალდებულოა მხოლოდ რძის თერმული დამუშავებისთვის, სასაკლაოსთვის და თხილისთვის. ყველა დანარჩენი სექტორი მოწყდება მხოლოდ დეპარტ ჰიგიენაზე, რაც საბოლოო მომხმარის დაცულობას არ უწევს. ქალბატონო ეკატერინე, როგორც აღნიშნეთ, ერთ-ერთი გამოსავალი შეიძლება იყოს კონტროლი ფერმიდან სუფრამდე ამ ჯაჭვის თავიდან ბოლომდე, თუმცა ასევე საინტერესოა თქვენ რა რჩევები გექნებათ თქვენი მოქალაქეებისთვის, რას უნდა მიაქციონ ყურადღება, როდესაც ისინი ცდილობენ შეიძინონ სუნელები თუ სხვადასხვა სახის სანელებლები და ვის უნდა მიმართონ იმ შემთხვევაში, თუ კი რაიმე სახის თქვენ დაზიანებას თუ გასაკონტროლებელ გარემოებებს აღმოაჩენენ. მითხოვდეთ, როგორც თქვენ თქვით, კანონი არსებობს, აღსრულება არ ხდება და მათ შორის ალბათ მოქალაქეების ვალისაა, რომ დაუძახოთ შეზღუდვის უწყებებს და ვაიძულოთ, აი ვის დაუძახოთ და ამაზე ვისაუბრე მე, რომ ყველა ჩართული მხარე არის აქ პასუხისგებელი გარკვეულწილად, როგორც მომხმარებელი, ასევე გადამამუშავებელი, ასევე მაკონტროლებელი. მაკონტროლებელი ამ ეტაპზე ქვეყანაში არის სურსათის ეროვნული შეაგენტო და მისი ცხელი ხაზის ნომერია 1501. შეზავანზეთ მომხმარებელს აქვს საშუალება, რომ დარეკოს. რა როდესაც საუბრობ კონტროლზე, მე არ ვისმობ ჯარიმებს. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ კონტროლი უნდა გამოიყენებოდეს პირველში ცნობიერების ამაღლების მიზნით. თვითონ მეწარმე უნდა გავზარდოთ, ფერმერი გლეხი უნდა გავზარდოთ, ვაჩვიოთ იმას, რომ მან პასუხი აგოს თავის ქმედებაზე და არა მაინდამაინც ყოველ ჯერზე ეს იყოს ჯარიმა და ბიუჯეტის შევსების საშუალება. პირველში მათი მოტივაცია ის აღნიშნავანი, რომ თავად ესმოდეთ თავის ქმედებაზე, რომ სხვა ადამიანის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს შეიძლება ზიანი მიაყენოს. მომხმარებლებმა პირველში უნდა იყიდოს შეფუსვილი ეტიკეტიანი პროდუქტი, რომელზეც უკაფიო ჩანს და ეხლა ძალიან კარგი დრო მოდის მომხმარებლებისთვის და ამაზეც ყოველდღიურად წესით უნდა გვესმოდეს შესაბამისი უწყებიდან, რომ 1 სექტემბრიდან ამოქმედება დადგენილება 301. მომხმარებლისთვის სურსათის თაობაზე ინფორმაციის უწოდების შესახებ. სააგენტო ხდება ბიზნეს, ატარებს ცნობიერების სამაღლებელ ღონისძიებებს, მაგრამ არ ახდენს მომხმარებლის ინფორმირებას, რომ 1 სექტემბრიდან აბსოლუტურად სხვანაირი ეტიკეტები უნდა დახვდეს მომხმარებელს, ევრაც უფრო დეტალური,
გარკვეული პროდუქტები იქნება გამოქებული, შრიფტი ზემოთა იყოს ფიქსური და შეიძლება მომხმარებელმა მაგალითად ვეღარ იყოს მისთვის შოპის პროდუქტის დამზადების თარიღი და ნახოს ფოტოგრაფი მხოლოდ ერთი თარიღი უმჯობესია გამოყენებული იქნას D ან გამოიყენენ D. ესეც აუცილებლად უნდა გაუგმართოთ მომხმარებელს. ეს ნიშნავს, რატომ გახდა ეტიკეტი სხვანაირი, ეს არის მისი ინფორმირებულობის ერთისთვის და მეორესთვის დედამიწის რესურსების დაზოგვისთვის. იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ჩვენ გამოვიყენოთ პროდუქტი სანამ ვარგისია და დამზადების თარიღს კიდეც ჩვენთვის მნიშვნელოვანი არ უნდა ჰქონდეს. და აქვე კიდევ ინგრედიენტებში შეიძლება იყოს ალერგენი, მაგალითად ის ჩვენთვის თითქმის მკრივ წყინარი დიახური შეიძლება ეტიკეტზე გამოქვეყნებული გახდეს მომხმარებელს და გაუკვირდეს რატომ არის ეს. უბრალოდ იმიტომ ქართულ ადამიანებს დიახურის მიმართ აქვს მომეტებული მოწყობილობა, ეს ალერგენია და ახალი კანონმდებლობის თანახმად ასეთი ალერგენები უნდა იყოს უფრო მუქად მიწოდებული ეტიკეტზე ინგრედიენტებში ჩამოთვლილი. და ამაზე კიდევ ყოველთვიურად ძალიან დეტალური და არქივირები უნდა ხდებოდეს მომხმარებელთან ურთიერთობა, რათა მან გააკეთოს ინფორმირებული არჩევანი და იყიდოს მხოლოდ სათანადოდ შეფუთული ეტიკეტირებული პროდუქტი, რომ რაღაცის შემთხვევაში, დარგოლის შემთხვევაში, ზუსტად იცოდეს მის მოთხოვნას პასუხი. დიდი მადლობა ქალთან ეკატერინე ბურკაძე, სურსათის უნებლობის ექსპერტი იყო ჩვენი სტუმარი და საუბრობდით სუნელების რეალიზაციაზე დაიწყეთ საუბარი და პრინციპში მოვიხილეთ ზოგადი სახელმძღვანელოს, როგორ უნდა მოიქცეთ არამარტო სუნელის, არამედ ზოგადად სანამ პროდუქტს შევიძენთ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად.